ღმერთო ემილი, რა ლამაზი ხარ! აბა გაცვია გოგო? აბა გამოიწიე, დატრიალდი დაგინახო. ღმერთო, ემილი, კაბები გიყვარს? კი. ვინ გიყიდა კაბა, დედი? ეს კაბა. ხო, ვინ გიყიდა? დედა. ვაიმე რა ლამაზი ხარ. სად უნდა წახვიდე შენ? ეხლა რა უნდა გააკეთო ჯერ? ლა. რა უნდა გააკეთო ეხლა? სადა? სახლში რა უნდა გააკეთო? ხაპაჭური უნდა ჭამო. ხაპაჭური უნდა ჭამო? და შენ რო სხვა რაღაცა მითხარი რომ ჭამო? რა იხარშება? რას უკეთებთ? თოვლის პაპას? დამალე? კაბასთან დამალე? კი. აბა როგორ მალავ, მიდი. ღმერთო, აღარა ჩანს თოვლის პაპა. საგე? დედა რა ლამაზი ხარ. შენ პრინცესა ხარ? ემილი. ემილია ვარ. ემილია ხარ? კარგი გოგო ხარ შენ? კი. გამომხედე შენი ლამაზი თვალებით, აბა. გოგო, ეგ რა არის? მანქანა. შენი მანქანა არის? კი, უნდა ვატარო. ხო, ძალიან კარგი გოგო ხარ. მოიხედი, აბა მითხარი რაღაცები.